ჩვენი შემდეგი სტუმარია გიორგი ფოფხაძე, ის ფრანგული და საფრანგეთთან გვერდება, ფრანგული რადიოს წარმოადგენს. გიორგი, მოგესალმები. მოგესალმები მე რა, მივესალმები. მადლობა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და პირველ რიგში ბუნებრივია გვაინტერესებს შენგან საფრანგეთში რა ხდება. იყო პრემიერ-მინისტრის გამოსვლა, რომელმაც დაანონსა შეზღუდვების მოხსნა. ანუ ფრანგებიც ფიქრობენ, რომ პიკი გადაიარეს უკვე, ანუ ყველაფერი მიდის სტაბილურობისკენ და შესაძლებელია იქ რომ მოიხსნა შეზღუდვები. კი ბატონო, მოგესალმები კიდევ ერთხელ მე რა და მივესალმები თქვენი ტელე კომპანიის მაყურებლებს, ვინც გვიყურებს ამ წუთში ეთერში საქართველოს და საქართველოს საზღვრებს გარეთ. კი ბატონო, ფრანგებმა ასე თუ ისე გადალახეს პიკი, წავიდა კლებაზე, ასე ვთქვათ, დაავადებულთა რიცხვი, ნუ აღარ არის ისეთი, ახლა მაგალითად, როცა 2000 და 3000 კაცი იყო ეს, რა ვქეთ, ღეღამეში და დაავადებულთა ზრდა, ინფიცირებულთა ზრდა და გარდაცვალებაც სადღაც ჩამოვიდა გასულ ღეღამეში, მე მგონი 300 გარდაცვალების შემთხვევა იყო. მეტი არა, გახსოვს შენ ალბათ 1800 და იტალიას არ ქონდა ესეთი მაჩვენებელი საფრანგეთში. და რატო იყო საფრანგეთში ასეთი მაღალი მაჩვენებელი? იცი რა, საფრანგეთ ფრანგები ამაზე ბევრ წერენ და ლაპარაკობენ, იმიტომ იყო რომ საფრანგეთის ხელისუფლება აი ბოლოს მიაქცია ყურადღება იმას უკვე რა ხდებოდა რა და დაინფიცირებულები უკვე ყავდა საფრანგეთს, ანუ ის ზომები, რაც ვთქვათ, მაგალითად გერმანია მიიღო, რაც ვთქვათ, მაგალითად თუნდაც საქართველო მიიღო, გვინდა აღვინდა ასე თუ ისე შეგვიძლია თქვა რომ მიიღო საქართველო ზომები. რაც ჩეხეთმა, აი ევროპაში მაგალითად ყველა ლაპარაკობს ჩეხეთის პრეცედენტზე, ხო, ჩეხებმა ძალიან მალე მიიღეს ჩაკეტეს საზღვრები, აბსოლუტურად ლოკალიზება გაუკეთეს ამ ყველაფერს და ნუ გერმანია ჩეხები ყველაზე მომზადებულები შეხვდნენ და ფრანგები არ იყვნენ ასეთი, ესე იგი სულ რაღაც каранტინის გამოცხადებამდე 3 დღით ადრე თვითონ პრეზიდენტიც და ჩვენი ჯანდაცვის მინისტრი გვიმტკიცებდა რომ ნუ საფრანგეთი არ არის შესული მესამე ფაზაში, რომ აქ ჯერ კიდევ ისევე მეორე ფაზაა და რომ არაფერი ისეთი არ ხდება და რომ ეს არის ჩვეულებრივი გრიპის ვირუსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ჩვენი დღეს აფეთქდა იმ ღამეს ყველაფერი და ნუ ვალდებულები იყვნენ რომ გამოეცხადებინათ ეს. ანუ რეაგირება დააგვიანეს ამაზე. აბსოლუტურად დააგვიანეს, მე რა, რეაგირება აბსოლუტურად და ასე მით უმეტეს რომ მიუხედავად იმისა რომ პრეზიდენტის რაღაც каранტინის გამოცხადებამდე 2 დღით ადრე გვიმტკიცებდა რომ საფრანგეთის მედიცინა ეს არის მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი მედიცინა, კი ბატონო, მართლაც ესეა, მაგრამ ნუ მოხდა ის რაც მოხდა და ამას თელი თქვე 40 აკ მედიცინაზე მეტად ალბათ თავრობის რეაგირება და ლოჯისტიკური გადაწყვეტილებები იყო მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, აღმოჩნდა რომ არაფერი არ იყო და თავში შემოერთყეს და მერე უცებ აი როგორ ჩინელებმა 5 დღეში ააშენეს ეს რა ქვია სავადყოფო, ისე მოუხდათ აი კაროსნული მატარებლების ჰოსპიტალებად გადაკეთებაც კი მოუხდათ, იმიტომ რომ აი ერთი ადგილი და მეორე ზურა აი სავადყოფოებში რო არ იყო ეს რა ქვია ადგილები აღარ იყო უკვე რომ აი იმ რეგიონებში სადაც ნაკლებად იყო ეს რა ქვია გავრცელებული ეს ეპიდემია იქ გადაეყვანა, ხო? აი ეს ხო, თუმცა ეხა როგორც ამბობ სტაბილიზაციის სქემის ხო, მაგრამ მაგალითად 300 გარდაცვლილი არ არის პატარა რაოდენობა, ცოტა რაოდენობა არ არის და 75 მილიონი არის საფრანგეთი, ხო? ხო, და ანუ ეს უკვე აძლევთ მათ საშუალებას რომ მოხსნა, ანუ რა იმედები აქვთ, ანუ რას რამდენად საშიშია ამ შეზღუდვების მოხსნა, ამაზე თუ არის საუბარი? ის არის, კი ბატონო, ეხავე გეტყვი, შეზღუდვები ყველგან არ მოიხსნება, მე რა, შეზღუდვები იქნება ეტაპობრივად და პირველ რიგში მოიხსნება იმ რეგიონებში, სადაც ნაკლებად შეეხო, ანუ ასე ვთქვათ, მწვანე ზონები სადაც იყო, სადაც ნაკლებად იყო ეპიდემიის გავრცელება, ხო, ან სიკვდილიანობა იყო დაბალი, თვითონ ეპიდემიის გავრცელება იყო დაბალი, ყველაზე მეტად მაინც საფრანგეთში დაზარალდა ორი რეგიონი, ეს ხო პარიზი და ინდე ფრანსის რეგიონი და მეორე ელზასი და ლოთარინგია, ანუ სტრასბურგი და მულუზე და მისი შემოგარენი. ხო დანარჩენი ასე თუ ისე ნაკლებად იყო, განსაკუთრებით სამხრეთში იყო ნაკლებად და ნუ ის რეგიონები, სადაც ასე თუ ისე სტაბილურობა იყო და არ იყო, ისინი გადავლენ 11 მაისს დაიწყება უკვე ასე ვთქვათ პირველი ეტაპი, რაც თვალისწინებს იმას, რომ სკოლები უნდა გაიხსნას, მაგრამ სკოლების გახსნაც არ მოხდება, მე რა ვიმეტყვი, რომ თითქმის 90%-მა ფრანგული სკოლების თქვა ეს, რომ მაინც ჯერჯერობით თვენახევარი დარჩა ამამდე, რა ქვია, სასწავლო პროცესის დასრულებაზე, ბავშვები უკვე შეეჩვიან ასე თუ ისე იმას, რა ქვია,
ამ დისტანციურ სწავლებას, მერე მეორედ რაც უნდა სახელმწიფომ დააფინანსოს, ხო საფრანგეთში უფრო მეტი საჯარო სკოლაა, ვიდრე კერძო სკოლებია და აი ეს გადაკეთება, რაც ადაპტირება იმისთვის, რა ქვია, სოციალური დისტანციისთვის ძალიან ძნელია, ხო? თითო საკლასო ოთახში უნდა იყოს, აი იმის პრემიერ-მინისტრის გეგმით არაუმეტეს 15 მოწაფის, ახლა წარმოგიდგენია შენ სადაც ახლა სკოლაში, რა ქვია, კლასებში 30-35 ბავშვი აი უნდა გაიყოს და ხო, ეს კიდე მეორე რთული საკითხია, სკოლების საკითხი როგორ უნდა გადაწყდეს. დღეს საფრანგეთში ანუ რა შესუდოი მოქმედებს? უკვე გარეთ გასვლა, ვთქვათ, რაღაც მაღაზიები, ეს ყველაფერი დაშვებულია, ანუ ტანსაცმლის მაღაზიები გახსნილია თუ არა? არა, არაფერი არ არის, ჩვენ ისევ каранტინის პირობებში ვართ და 8 საათზე ჩვენთანაც იწყება ეს, რა ქვია, საკომენდატო საათი და ფრანგები იცინიან, რომ საღამოს 8 საათი და დილის 6 საათამდე კორონავირუსი იმალება. ისევ მდგომარეობაში ვართ, მაგრამ 11 მაისიდან გაიხსნება პირველ რიგში, რაც იქნება, მე რა ნიღბების სტარების აუცილებლობა შემოდის საფრანგეთში, იმაში, რა ქვია, ეს როგორც გერმანიაში გააკეთეს, ხო ალბათ? კი ბატონო, როგორც გერმანიაში, გერმანიაში ძალიან კი არის გავრცელების კერები ისევ, მაგრამ გერმანიამ ძალიან იყოჩა საფრანგებისგან განსხვავებით და სიკვდილიანობა იყო მინიმალური სხვა ევროპის ქვეყნებთან შედარებით. თუმცა დაინფიცირება იყო მაღალი, მაგრამ სიკვდილიანობა იყო ძალიან დაბალი ფრანგებისგან განსხვავებით, აქ ძალიან ეს იყო, ხო? ამიტომ დაემატება სამოქალებას, რა ქვია, საზოგადოებრივ ტრანსპორტს, იმიტომ რომ ბევრი არ მოხდეს ეს, რა ქვია, ხალხის ჯგუფები, ასე ვთქვათ, ან საზოგადოებრივ ტრანსპორტი ამუშავდება, ასე. კი, ამუშავდება და ივლის ძალიან ძალიან დატვირთულად. ხო, ეს ხო ყველაზე მეტად საშიში არის საზოგადოებრივ ტრანსპორტში, ყველაზე მეტი ხალხი და ახლოს იკრიბება ერთხელ. ხო და მაგიტომ ძალიან ახლო-ახლო მონაკვეთებში ივლის ტრანსპორტი რა, დაამატებენ ამ იმას, რა ქვია, ავტობუსებს და მეტროს მებს და იქ იქნება სოციალური დისტანცია უნდა იყოს დაცული, ხო, იქ იქნება შემოწმებელი, რომ აი იმაზე მეც აღარ შეუშვებს ემაში, რა ქვია. აი ამას დეტალებს იმითო გეკითხები, რომ ჩვენც მოგვიწევს ამ ყველაფრის გაკეთება და საინტერესოა ეს მაგალითები როგორ და რანაირად უნდა გაკეთდეს, ისე რომ არ გაიზარდოს მერე ისევ ინფიცირებულთა რაოდენობა. კი ბატონო, ისევ ეხლა ყველაზე საინტერესო რაც ვთქვა პრემიერ-მინისტრმა პირველ ორ კვირაში, თუ ის იქნება ზრდის მაჩვენებელი, შეიძლება დავაბრუნოთ, ხო? შეიძლება დავაბრუნოთ ისე უკანო რა, ესე იგი, ეხლა ჩვენ მანქანით გადაადგილება შეზღუდული გვაქვს 20 კილომეტრზე. იმას იქით არ შეგვიძლია გადაადგილება, 100 კილომეტრზე გაგვიხსნიან ახლა იმას, რა ქვია, ამ 11 მაისის მერე, მაგრამ ესე შეიძლება შეზღუდვები იმასმას რა, იმიტომ რომ ახლა საფრანგეთმა იტალიის შემდეგ ერთ-ერთ ყველაზე მტკივნეულად გადაიტანა ეს პროცესები და ნუ რა ვქნათ, ახლა რესტორნები გაიხსნება 2 მაის 2 ივნისიდან და ახლა თან ისეთი შემოიტანეს მერაბ კანონმდებლობა, რომ უყურე როგორ არის, ყველა უნდა იყოს პირბადით, აი მომსახურე პერსონალი, აი მოვიდა კლიენტი, მაგიდას დეზინფექცია უნდა გაუკეთდეს, წავიდა კლიენტი, მაგიდას დეზინფექცია უნდა გაუკეთდეს. ნიღაბი უნდა გამოიცვალოს, იმიტომ რომ უკვე შეხება ჰქონდა და შესაძლებელია, რომ დაინფიცირების ის იყოს, ხელდათმანები უნდა გამოიცვალოს, პლუს სოციალური დისტანცია უნდა იყოს და თუ იყო მაგალითად რესტორანი გათვლილი 20 მაგიდაზე, უნდა შეცვლილს 10 მაგიდა უნდა იყოს. ახლა ეს რესტორნის მფლობელები აყვერდნენ იმაზე, რომ ისეთ რა ხალხო, რომ ჩვენ ახლა 20 მაგიდაზე ქონდა ეს გათვლილი და ჩვენი კლიენტურა ვიცოდით და აი რა გავაკეთოთ, მითხარი, ხო? ამაზე ხალ თავობა კი იძახის, რომ ისეთ რა ჩვენ ამას დავაფინანსებ და რაღაცნაირად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გარკვეული აი ეს მაინტერესებს კომპენსაციების საკითხი საფრანგეთში როგორ გადაწყდა? ჩვენთან ამას დიდი დებატი მე მოყვა 200 ლარი თუ ეში სამყოფია თუ არა და თუ დასაქმებულებს და ასე შემდეგ. მანდრა მოხდა საფრანგეთში. აქ 80% გვინაზღაურებს ჩვენ ხელფას, ვინც ვართ გადასული ამაზე, რა ქვია, ჩემო ბატონო, დისტანციურზე და ან კომპანია გვინაზღაურებს თუ სახელმწიფო? არა, სახელმწიფო გვინაზღაურებს, კომპანია სახელმწიფო უნაზღაურებს კომპანიას და კომპანია გვინაზღაურებს ჩვენ რა, და ასე რომ ჩვენ ახლა მე მაინც საზოგადოებრივ რადიოში ვმუშაობ, ხო, ჩვენ მაინც არ შეგხვდებია ის. ხო, ანუ შენ მუშაობას აგრძელებ, ხო, ანუ მუშაობა სამსახური არ გაჩერებული. ვინც გაჩერდა, იმასთან დაკავშირებით. გაჩერდა იმას
ვინც გაჩერდა მე რა ფიმას უხთიან იმას რა ქვია სახელმწიფო აძლევს იმას რა ქვია ოღონდ საქართველოსგან განსხვავებით კომერციული ბანკები არ ხდება ამ ფონდს განაწილება ბანკ დე ფრანს იმაშება რა ქვია ანაწილებს ამ ფონდს და აძლევს ამ კომპანიებს და ეს კომპანიები 80% ხელფასის 80% უნაზღაურებენ ხო მიუხედავად იმისა მუშაობ რო არ მუშაობს ხო გაჩერებულია მიუხედავად იმისა რო არ მუშაობს რას ქვია 200 სილარი რა რასი სულელია ხო ესეთი რამე არ არსებობს ჩვენ შევჭერდით ვარ დისტანციურზე მაგრამ 80% გვაქვს იმის რა ქვია პლუს უნაზღაურებენ იმას რა ქვია სოციალურად დაუცველებს ახლა შენ წარმოიდგინე 10 მილიონი არის დროებით უმუშევარი აქედან 3 მილიონი არის ვარაუდი დღეს უსმენდე იმას რა ქვია შრომისა და ეკონომიკის მინისტრს აკაურსო თქვა რომ იმდენად ძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაში ჩავარდ რომ იმ 10 მილიონი და რომელი დროებითი უმუშევარი გახდა შესაძლებელია 3 მილიონმა დაკარგოს სამსახური და ბეღარი ამ კომპანია გაკოტრდეს ან რაღაცა ესე იგი შემცირებები მოყვეს ასე შემდეგ და ასე შემდეგ და წარმოიდგინე იმათი ყველას აი სოციალური დახმარება და ეს უმუშევრობის ფული სახელმწიფო უნდა გადაუხადოს წარმოგიდგენია რა დღეში არის სახელმწიფო ხა ესე არ არის აქ საფრანგეთში საქართველოს ავით როა დაკარგა და 200 ლარი მივეცი და წავიდა სახლში. აი ეს 200 ლარი კაცო. 80% უნაზღაურდება მას ეს რა ქვია. თავისი ხელფას სახელმწიფო იღებს ამის ვალდებულებას და იმიტომაც არის მე რა ეს გამოწვეული რომ ეკონომიკა ძალიან ქვემოთ წავიდა, ხო? 2008 წლის კრიზისი, ეკონომიკური ბირჟების კრიზისი გახსოვ შენ, ხო? შენს გახსოვს, რა ყველას გახსოვს, ხო? ისეთი მწვავე არისო, როგორც ეხლა არის, ხო? იმიტომ აქ ხო, ეს არის საინტერესო, მაინც რომ აქ შესაძლებლობა, ნუ საფრანგეთში ჩვენთან შედარებით დიდი სახელმწიფოა და აქვს ეს შესაძლებლობა. რა თქმა უნდა. ჩვენთან შეიძლება ასე შესაძლებლობა არისო, მაგრამ ნუ ეს 200 ლარი მაინც ცოტა სასაცილო გამოვიდა და პრეუს თვით დასახმებულებს საერთოდ 300 ლარს აძლევენ ერთჯერადად ისიც და ნახევარს არ აძლევენ და ნუ იცი ალბათ ჩემ რა პრობლემებიც არის აქ. არა, მე ყველაზე საინტერესო რაც არის ახლა მე რაზეც ყველაზე მეტად ვაკრიტიკებ ამას მე დღეს დავწერე კიდეს რომ საფრანგეთში ყველა ამ დახმარებას რაც არის გაცემს სახელმწიფო ცენტრალური ბანკი ხო? აქ ამ მამაცხონებულებმა 3 მილიარდი ლარი მოიძიეს, ანუ 900 მილიონი დოლარი. ხო, ამ 900 მილიონი დოლარიდან 600 მილიონ დოლარს აძლევენ იმას კომერციულ ბანკებს ახლა. აი ხო წარმოუდგენელი აბსურდია, კაცო. ის კომერციული ბანკები რომელსაც მიუხედავად იმისა, მე რა ვქო, ჩვენ ასოცირების ხელშეკრულებით კომერციულ ბანკებს უნდა შეუჩეროთ. ბანკის ოპერაციების გარდა, აი სხვა დანარჩენი კომერციული ესა რა ქვია, საქმიანობა საქართველოში კომერციულ ბანკებს აქვს რესტორნები, ტელესტუდიები, რა ვიცი, რაც გინდა, ყველაფერი ესა რა. ხო, ანუ სად არის იმის გარანტია, რომ ეს კომერციული ბანკი, რომელსაც შენ ეს 600 მილიონი მიეცი, იმ თავის ფირმებში არ დააბანდებს და იმ თავის ფირმებში არ გააკეთებს. კი ბატონო, ხო, ეს კიდე ცალკე თემაა, გიორგი. ნახოთ, პრინციპში როგორ წავა ევროპაში საქმე, თუ იქ წავიდა კლებისკენ, ეს ნიშნავს, რომ ჩვენს კონტინენტზე იქნება, ვთქვათ, კლება ამ ინფექციის და შეიძლება ნელ-ნელა გადავაგოროთ. დიდი მადლობა გადაცემაში. მონაწილეობისთვის. გიორგი ფოფხაძე, ჟურნალისტი საფრანგეთთან გვერთვებოდა, გვიყვებოდა საფრანგეთში განვითარებულ მოვლენებზე. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა, მე გემშვიდობებით ხვალამდე.